Practiculat, Galian, ține bine așa în comare pe cap. Puri, am o iciura izra sinaște, că nu mă oali cu casul lui Țuidean. Dar cu lui Șeper Heba, Ikneba, mă îndeamnă pe eu și Ivnisi Zbunge. Ești o vizivă. Acțiile lepsi scurs, levitare, poate sfârșit, vinaidan, ciuentan. Și am o să vlebi, ქონების გადასახადისა და ბუნებრივი რესურსების სარგებლობის მოსაგრები. ეს არის დაახლოებით 80%-ამდე შემოსავლის წყარო. შესაბამისად, ეს საბადო გადასახადი მოგეხსენებათ, რომ არის 15 ივნისსა და 15 ივლისს. და აი ამ 5 თვის მანძილზე ჩვენ ყოველთვის გვაქვს გარკვეული პრობლემები. ჯარიმებიდან და სხვა მოსაგრებლებიდან ამოღებული თანხა ვერ უზრუნველყოფს იმ ხარჯებს, რომელიც დაგეგმილია აი ამ თვეებში. შესაბამისად, ამ ფარვეზის აღმოსაფრელად წლებია უკვე ვითხოვთ ჩვენ სეს 2%-ს დასაგებია მთავრობისგან და ფინანსთა სამინისტრო გვიყოფს ამ თანხას და შემდგომ უკვე 1 აგვისტოს მდგომარეობით ჩვენ ფარავთ, ვინაიდან 15 ივნისის შემდეგ ქონების გადასახადი შემოდის დაახლოებით 7 მილიონი ლარი. ამჟამადაც დამდეგით იმ პრობლემის წინაშე, რომ აუცილებელია ჩვენთვის ავიღოთ 2% სესხი მთავრობიდან და ვითხოვთ საგრებულოსგან ნებართვას, რომ გავაფორმოთ ხელშეკრულება. ამდენზე არის საუბარი? 2 მილიონი ნახევარი. Ჩვენ ბიუჯეტი გაფენილი დროს, როცა შემოსავლები ნათოს ვიღავთ, ჩვენ პოზიციამ გაგავთილეთ, რომ ხმა უნდა მოგვეღო მაშინ, როდესაც გათანაბრები ტრანსფერსნიდან შემოსავლური ნაწილი გააუქმეთ და გადავიდეთ ეგეზე. ვერანაირად, მე კარგად მესმის, ახლა რატო ვარ ვიღებთ ცეს, დასაგებია, მაგრამ ამ მდგომარეობაში ვიქნები ჩვენ სულ როგორ შეძლებთ ჩვენ იმის დაკონტროლება შემოსავლების, რომელიც ადმინისტრირებასაც არ ახდენს. ამიტომ უნდა მოგვეღო ხმა ჩვენ მაშინ ყველას ერთად, როდესაც ამის გაუქმება ხდებოდა, მაგრამ მე თქვი კომისიის ხმაზე თქვენ თანაგუნდელებს ჰქონდა სურვილი ამის ასე ვთქვათ გაპროტესტების თვითმფადობების ასოციაციაში, ნავაში, მაგრამ ვიდა კალანდე ყოფილა თავმჯდომარე და ამით მაგო თბილისმა იქეირა სხვა არავისარი ხეირი ამ სურვილების რა და მე მგონია რომ მაშინ დავითვალე, რომ არ მოგვეღო ხმა ამ სიტუაციაში არ ჩავდგერო.